Ne, kendi Sigua, Versa'unik'te bir prezidents, Governments or Sektemers, Katmedi kalkışsız kılıdakları. Ne, kendi Sigua, Versa'unik'te bir prezidents, Governments Ozda or Sektemers, Katmedi kalkışsız kılıdakları. Ne, Versa'unik'te bir prezidents, Governments Sashineli provokasyon muatko, Anadiliş 4 Oktombers, Artık prezidentten tanıdığıma, kendiniz moral olarak, Neobrevat mi uygulamalıya? Neoşşavulik de bir prezident, Romandas kakti uras, Çumi sakal kifo kadatriyaleba muahmina, Şemo ikni ve ilgülü, Znedat sebuli, Korun birebuli, Gayit vera halki, Daha mitun da marto sakatolo, Arabaz o nebo, Zne magali sakatolo, Armo itmen zamas, Tatkez tuara kual, Şen citon da ina kalkurom, Nom kma maglebuli katveli halki, Tavit verdik skamo utan, Prezident sat, Da mis uzne odam kaşepsat, ასე გასრულდა ეს დიალოგიცა და 21 დეკემბრის დამეც. ირიჟრაჟა. თითქოს არაფერია იმ ჯოჯოხეთის მოუწებელი, რომელიც ესესაა დატრიალდება. ერთი კია საეჭოდ წავით წამოვიდნენ პრეზიდენტის მომხრეები, დაიშალნენ კარვების ბინადარნიც. ოპოზიციონერთა მცირე ჯგუფები ღა შემორჩნენ აქა-იქ. ეგებ არ დაგვეთანხმოს ვინმე, მაგრამ სწორედ აქ, ამ ავის მომასწავებელ სიჩუმეში იგრძნობოდა ქართული სულის ზეობა. ხალხი იცავდა გვარდიას, გვარდია იცავდა ხალხს. ასე გაჩენდა ალბედითი 22 დეკემბერი. თბილისის ზღვაზე სიმშვიდია. აქ ჯერ არაუწყიან იმის თაობაზე, რომ ხალხის მიერ არჩეულმა პრეზიდენტმა ვერ შეძლო კონფრონტაციის მშვიდობიანი გზით მოგვარება. რამოდენიმე ხანში სამშობლოსათვის თავდადებული ეს ახალგაზრდები, რომელთაგან ბევრი მათგანი სამწუხაროდ ძალზედ ბევრი მათგანი დღეს ჩვენ შორის აღარ არიან, მთავრობის სახლისაკენ გაემართებიან თანამებრძოლთა დასახმარებლად. ...1992 წლის 22 დეკემბრის დილა. სროლა მოულოდნელად დაიწყო. დაიწყო ერთდროულად, მთავრობის სასახლის კიბეებიდან, ფანჯრებიდან, სახურავიდან. 1992 წლის 22 დეკემბრის დილით, სისხლიანი დილით დაიწყო გაუბედურებულ დედათა და ქვრივ ობოლთა რიცხვის მატება. დარჩენილ დღეთა უძმოდ, უმეგობროდ, უსიყვარულოდ განლევა. ვის, რატომ, რისთვის? ორსავე მხარეს ხომ საქართველოს დროშები აღუმართავთ.
შვიდად მოსაუბრე გვარდიელები კარგი სამიზნეები აღმოჩნდნენ. მოულოდნელი თავდასხმით წამიერა დაბნეულებმა საპასუხო ცეცხლი გახსნეს. მხატვრის სახლიდან გამეტებითა და შეუბრალებლად ისროდნენ. დაწეგი მან დაწეგი! Ma organizre mandan ite gira. Shvidat mosaubrenio vaxsenet da sheizleba shemogvedaos vinme, magram faktia, baton tengiskitovanis damozgura tito gvardiels kargad axsoda, arts erti gasrova. Vins pirveli gaisvis, is mkhare damartsxdebao. Tsetskhli arneldeboda. Esrodnen ganurchevlat qvelas. Ditsatu pataras, khalsatu kats. Shvidobian mokhalakheebsa da ratkva unda gvardielebs, romeltats tavat sasikudivot ganzirut, tvitveuli dajrvis gaqvana samshvidoboze, tsitsotskhis phasat ujdeboda. Адре тумиан сисхи რომ მოხვებოდა ცხადია. ტყუან მართალის განკითხვის ჟამიც რომ დადგებოდა ესეც ცხადია. მაგრამ უფალი ხომ გვასწავლის, ნუ განიკითხავ, რამე თუ არა უწყიან, რასაც შადიან. აქეთ დაიჭრნენ მამუკა, ზაზა, გიორგი, დავით. ალბათ იქეთაც მამუკა, ზაზა, გიორგი, დავით. იმ დილით ყველა ერთად დაიჭრა, მთელი ერი. სრულიად საქართველო განგმირა პირველად ნასრულმა ტყვიამ. გოდებს გმინავს საქართველო, მიშველეთ ხალხო. ხალხი ომის ხას იქეთ კვნესის და ოხრას. ეს რა ხდებაო? იწვება და ინავლება, ნადგურდება და ინაცრება ქართული სული. ქართული ჯიში და გენი კლავს თავისავე თავს, საკუთარი თავის გადასარჩენად. ერთი, მხოლოდ ერთი სიტყვა თუ შეაჩერებს ახლა ეშმას ბორბალს. ამ სიტყვის მოლოდინში არიან ბატონები თენგი სიგუა და ბესი ქუთათელაძე. ჩოდუა ის მის ეწირებია, ის სატანას ეწირებია. სატანას ეწირებია. ეს შენ ჩასაი. ესა, ანუ რატო იტიშება? გესურვა. ახლა მე არ ვიცი ბატონ მაგდიელმა რა უთხრა ბოლოს შეკვა. ბატონ თენგეს. მე მაინტერესებს ახლა. იმედოვ თუ იქნება ის შეთანხმება რაც მე ბატონ მაგდიელმა მისაუბრე. გავათავისუფლებ ვეტყვი რომ გავათავისუფლო გზა და აი ეს შეიარაღებული ძალები უკანაში შეიყვანა. და მოიხსნება ყველაფერს. ხა? Мисвено фамилиасат руна. Мне интересно, что вот батон изменился. Мне როგორ მოიწე? Акало мне. Я мне брандеба, ро дрос гамқავს. Батонзия драсэцах чуть-чуть ახლა. Ай чуть-чуть ახლა შეგვი გავიდა 3 საათი. Ну машин гарантиас მე ვეღარ ფუქსეთ гарантиას. ვეღარ მართავ მე გაჭედილია ქუჩები აეროპორტში მე მოგესით гарантия. ხანგრძლივი მოლაპარაკების შემდეგ პასუხად არა გაისმა. ძნელი სათქმელია, არ დაანებეს თუ ვერ შეასმინა უფალმა გადამდგარიყო თავისავე ხალხის გადასარჩენად ხალხის მიერვე არჩეული პრეზიდენტი. არ ვიქნებით მართალ, თუ მხოლოდ ზვიად გამსახურდიას დავაბრალებთ ყოველივეს. სად იყო პარლამენტი, რას ფიქრობდნენ დეპუტატები მაშინ, როცა ასე უხეშად ირღვეოდა ადამიანის უფლებები. ჩაღდებოდა ერთაშორის შუღლი, ღრმავდებოდა ურთიერთდაპირისპირება, რომლის შედეგს დღესაც ვიმკით და ვინ იცის, როდისღა შევეხიდებით უწინდებურად ერთმანეთს. შეიარაღებული ოპოზიციის მრავალგზის მცდელობა დიალოგის თაობაზე კვლავ უშედეგოდ დამთავრდა. მართლაც რომ უცნაური ერი ვართ, ყველაფერში უცნაური თორემ სად, რომელ ომს ყოლია მაყურებელი, თანაც იმდენი ძმათა კვლას რომ ჰყავდა იმხანად თბილისში.
რას არ მოესწრო თბილისი იმ დღეებში? ტყვეები, რაიონებიდან უწვეულვაშო ბიჭების დასახოცად ჩამოყვანილი, გაბრიყვებული, შეიარაღებული ხალხი, ძიმე ტექნიკა. ერთი ტანკი ჯვარედინ სროლაში დაიწვა. მისი ეკიპაჟის წევრები გვარდიელებმა იხსნეს. ბატონო, სამბრედიდან. პროფესიით მექანიკოსი ხარ? მექანიკოსი ვარ, თმაო. მექანიკოსი. სკორნაოში მაღალი. ისა ძალიან გეთვა თამაზია, მოტორისტი სამბრედიაში ყველა მიცნობს რა. მე თამაზმა, აი ეს მაგის დედა ხელებსი ფუჭებს, ის გულისთვის ჩამოხედი რა გინდა თო. გემუშავა შენი მოტორები გეკეთებინა თო. თამაზი ძამა. აი ისე დასაკი. თამაზი ვიყავ დამშენებელი. მე მომისით რომ მოძრაო რა. ვიყავ არა სიამოვნო ხო და გაიძლო მე სიამოვნო შენს საცხელად გავხედოთ მომისმინე რა მოძველი ტანკიდან ხო არავინ გესროლა ჩვენებ მომისმინეთ რაში იყოს და ჩვენ ხება გესროლა ვინ ტანკიდან რა მოხვედი ტანკიდან რა მოვედი თქვენი ქრიდან ნამდვილად არავის უსროლიეთ რომ აიცით იდაყვი ამოვყავი და უკეცეცხლო გაჩდა ბიჭებს რა ხომ იცახოდნენ ისინი რომ ამოდითო რაღაც არ გესვითო ცეცხლო გაჩდა იდაყვი მოვიტან რა პირი ხო და ვიყვირე ხო ძე მაიყვირეს რა ცოცხალია ჯურში კაციო და იქა რესტორანში ვიდიოდა ხო უცი და რა ორმა ბიჭმა ჩვენი მხრიდან ხო რა უნდა ახლა ჩემი მხრიდან იქ ჩემები შეიძლება გამძვრალიას უკვენა და წასულია არ ვიცი და აიცი თვალში რო ხომოდა ну шен ай касати 35 37 38 წლამდე იქნება ისინი რამდენი წლისები იქნებოდა დაახლოებით აიცი არის ადამიანები რომელსაც რიცხვებში გვარი სახელი მამის სახელი ძმო ჯანჯალიაშვილი რამაზე აჩიკოზი საიდან ახა წარმოში სამბრედი შენ სამბრედი ხი ჩამოხოდით შენ და ის მექანიკს იცნობ რომელიც ამ მექანიკის გვარი და სახელი ვიცი ბატარა იცნობ სამბრედიდან სამბრედიაში ვიცით რომ ხტებით ერთად რაიონში ვართ და ცხოვრობთ ერთად. მოგლეთ იცნობთ. ერთმანეთს იცნობთ. ვიცით. კი ხტებით როგორც ვიცით როგორც ვიცით. ხო გასაგებია რომ არ ვიცი. ეხლა მომისმინეთ მო. საიდა როდის ჩამოხვედით თბილისში და რა იმით? გამოგვიყვანეს ამ. კარგი. გამოგვიყვანეს. დადეკით ხანა. კი ბატონო. ხო და გისმენთ. დადეკითო და ხალხი არის უბრალო ხალხი და რაღაც დადეკით. კი ბატონო. მე ზოთამ უყანეს, ხანა მიყანეს მილიცია, მაღალ შენობა მილიცია. მილიციის სამართველოსთან. ხო, აი. აკვეო. როდის ამ სპორტაჭალაში? ვინ წამოგიყვანა? იმას მაღალ შენობა რა? ვინ წამოგიყვანა? ვინ მოვიდა შე და ვინ გიხვეცა? ბოცვაძე მოვიდა ჩვენ. არა, ბოცვაძე ვინ არის მე ხო? ბოცვაძე წამოგიყვანა ჩვენ. ბოცვაძე ვინ არის მე ხო არ ვიცი? გვარდიელი. აჰა, რაჩინია. ჰა? რაჩინია. არ ვიცი ისა, კაგარდა იმაზე რა შეიძლება. კარგ. მაგათ შენი რა ვიცი? ხო. ბარბიაში მიდი ჩაყოფილი ვარ. ხო, კაი. ხო და შენ პირადად მადლობელი ხარ აი ჩვენი ბიჭების შენ და მიგ მოგცევით. არა, ვაჟკაცურათა თქვი ეს დამალვის გარეშე. მადლობელი ხარ აი ჩვენი ბიჭების. მადლობელი კი არა.